ერთხელ ყველას მოგესალმებით, მე შეგასცენებ თქვენ უყურებ დილის გადაცემა განთიადა და სტუდიაში მოვიდნენ და სასაუბრო დეკანოზე ზურაბ ცხოვრებაძე. დილო მშვიდობის დაგულისხმობთ. დილო მშვიდობის, მეც მე დაგულისხმობთ. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რაც ყოველთვის უნდა იყოს ჩვენ მხედველობის არეში, ეს არის ის, თუ როგორი არის ოჯახი, როგორი უნდა იყოს ქრისტიანული ოჯახი და რას ნიშნავს ქრისტიანული ქორწინება. რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ შეიქმნას მყარი ოჯახები, რომლებიც იქნებიან დასაყრდენი, მყარი დასაყრდენი მთელი ერისა. ამის თაობაზე წმინდა მამები ბევრს წერენ, ამის თაობაზე წერს პირველ რიგში წმინდა წერილი ბიბლია, მაგრამ რა თქმა უნდა სხვადასხვა ეპოქაში მამებიც ამ საკითხს ეხებოდნენ. ვინაიდან ადამიანის ცხოვრება ბევრად არის დამოკიდებული იმაზე, თუ როგორი ოჯახი აქვს მას, ბუნებრივია, რომ ალბათ ყველა ქრისტიანის მოვალეობა უნდა იყოს ის, რომ ის მთელი სერიოზულობით მოეკიდეს აი ამ საკითხს. პირველ რიგში უნდა ითქვას ერთი რამ, რომ ქორწინება, ოჯახი, ეს არის დალოცული და ნაკურთხი უფლისაგან. იმიტომ წმინდა წერილში გვიწერია ჩვენ, რომ ამისათვის, ესე იგი, ადამიანმა უნდა დატოვოს დედა და მამა და შეუერთდეს თავის მეუღლეს. ანუ ბუნებრივად ესე ხდება, რომ რაღაც გარკვეულ ასაკს როცა მიაღწევს ადამიანი, შემდეგ იგი ქმნის ოჯახს. რა თქმა უნდა, გამონაკლისია ის შემთხვევები, როდესაც საქმე ეხება მონაზვნურ ცხოვრებას, როდესაც ადამიანი აპირებს, რომ გახდეს ბერი ან მონაზონი იმისთვის, რომ გააგრძელოს თავისი ცხოვრება ამ სახით. მაგრამ უმრავლეს შემთხვევაში, რა თქმა უნდა, უნდა შეიქმნას ოჯახი. ჩვენ გვახსოვს ერთი ფაქტი იესოს ცხოვრებიდან, როდესაც იგი კანას გალილეაში ესწრება ქორწილს თავის დედასთან ერთად და ამ ფაქტში, რა თქმა უნდა, წმინდა მამები ხედავენ იმას, რომ ის ლოცავს ქორწინებას. ეს კიდევ ერთი დასტურია იმისა, რომ ქორწინება არის ღვთიურ კურთხეული. ხა რატო უსვავთ ამას ხალხს? იმიტომ რომ პირველ საუკუნეებში იყვნენ ერესტიკოსები, რომლებიც ქორწინების წინააღმდეგ გამოდიოდნენ, რომელსაც მიაჩნდათ, რომ ქორწინება არ არის სწორი, არ არის მართებული. ეს რა თქმა უნდა აბსოლუტურად აბსურდული მოსაზრება გახლავთ. ამას ამხელდნენ სხვადასხვა წმინდა მამები, მათ შორის იოანე ოქროპირი, რომელიც პირდაპირ ამბობდა, რომ ეს სატანური აზრიაო, შპაკური აზრია. ბუნებრივია, თუ კი არ იქნება ქორწინება, არ იქნება ოჯახი, მაშინ კაცობრიობის გამრავლებაც შეწყდება. რისთვის იქნება ოჯახი? აი, რა დამოკიდებულება აქვს ეკლესიას ოჯახის შექმნის მიმართ? რას მიიჩნევს იგი მთავარ მიზნად ოჯახის შექმნისა? რა თქმა უნდა, ეს გახლავთ გამრავლება, ანუ ბავშვების გაჩენა, მომავალი თაობის გაჩენა. და ეს არის ასევე მეორე მიზეზი ის, რომ ადამიანი აერიდოს ცოდვაში ჩავარდას, ანუ ხორციელ აიმე ცოდვას აერიდოს. ამაზე მოციქულებიც ლაპარაკობენ, მოციქულიც ლაპარაკობს, რომ ესე იგი, ადამიანს არ უნდა ქონდეს საცტური იმისა, რომ ჩაიდინოს აიმე ხორციელი ცოდვა. ანუ როდესაც მას აქვს ოჯახი, უკვე უფრო მეტად დაცულია აი ამ ცოდვისაგან. იგი, რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს, რომ უკვე გარანტირებულად დაცულია, ეს ადამიანი მთელი ცხოვრება სულიერ სიბრძნეში უნდა გაატაროს, რომ ამ ცოდვაში არ მოხდეს, მაგრამ ოჯახური პირობები, ოჯახური გარემო, რა თქმა უნდა, გარკვეულ ზღუდეს ქმნის ამისათვის და ეს ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ. რა გვირჩევენ ჩვენ მამები ოჯახის შექმნასთან დაკავშირებით? პირველ რიგში ჩვენ გვირჩევენ იმას, რომ ძალიან ყურადღებით უნდა მოვეკიდოთ ოჯახის შექმნას. რას ნიშნავს ყურადღებით უნდა მოვეკიდოთ? მეუღლე რო არჩიოს ადამიანმა, ამისათვის მას უნდა ქონდეს გარკვეული კრიტერიუმები. რა კრიტერიუმებითაც მან უნდა არჩიოს მეუღლე? წმინდა იონე ოქროპირი, რომელიც განსაკუთრებულად ბევრს წერს ქორწინების შესახებ, იგი ამბობს, რომ ესე იგი, ადამიანი, რომელიც მეუღლეს, ცოლს ირჩევს მხოლოდ სიმდიდრის გამო, მხოლოდ იმის გამო, რომ იგი მდიდარია, იგი ამითი რას აკეთებს? იგი მას ოჯახში მოყავს არა ცოლი, არამედ ქალბატონი.
იმიტომ რომ ამ ქალს ყოველთვის ემახსოვრება ის რომ იგი შეერთეს თავისი ქონების გამო მან შემოიტანა სიმდიდრე ოჯახში და მათ ჩვეულებრივი ქრისტიანული მორჩილება ქრისადმი უკვე იმდენად არ ექნება, ანუ მას ექნება მას პრეტენზიის შეგრძნება, პრეტენზიულობის შეგრძნება. ეს იმას კი არნიშნავს, რომ ზოგადად მდიდარი ქალი არ უნდა გათხოვდეს, არავინ არ უნდა მოიყვანოს, მაგრამ უბრალოდ ეს არ უნდა იყოს გადამწყვეტი ფაქტორი. ესე იგი, ხანდახან ადამიანები ყოველფერ სხვას ყურადღებას აღარ აქცევენ, მათთვის მთავარია სიმდიდრე, გამდიდრება, ანუ გამდიდრების ესეთ საშუალება და აი ასეთ ნაბიჯს გამე, რომ მარტო ამის გამო მოყავთ მეუღლე. გარდა ამისა, იოანე ოქროპირი ამბობს შემდეგ რამეს, რომ თუ კი მარტო სილამაზის გამო მოყავს ცოლი, მაშინ იცოდე, რომ ამ სილამაზეს შენ შეამჩნევ ქორწინებიდან 20, 30, მაქსიმუმ 40 დღის განმავლობაში. ხოლო შემდეგ თუ კი ამ გარეგნულ სილამაზე, შინაგანი სილამაზე არ ესაფეხურა, ასე იგი არ შეეშველა და სათნოებები არ აღმოაჩნდა ამ ქალს, სულიერი სილამაზე არ აღმოაჩნდა რა, მაშინ შენ უკვე მის სილამაზეს ვერ დაინახავ. ანუ აქაც ესე იგი ყოველგვარ უკიდურესობის გამო და დავიცოთ თავი, ეს იმას კი არნიშნავს, რომ ზოგადად ლამაზი ქალის მოყვანა რაიმე პრობლემა არა, უბრალოდ ესე იგი ეს არ უნდა იყოს გადამწყვეტი და ერთადერთი მოტივი ადამიანისთვის, რომ მოიყვანოს ცოლი. ესე იგი იგი უნდა ფიქრობს იმაზეც, რომ აი როგორი არის სულიერად ადამიანი, იმიტომ რომ მათ მოუწევთ ყოველდღიური ცხოვრება ერთმანეთის გვერდით და ასე დროს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თუ როგორ სათნოა და კეთილი ცოლი. ასევე წმინდა იოანე ოქროპირი ხას უსვამს იმას, რომ ასევე აი მარტო გვარიშვილობის და წარმომავლობის გამო არ უნდა შეიცოს ადამიანს, ხელს მოგეხსენებათ ის რა ეპოქა იყო მაშინ, ეს ფაქტორიც განსაკუთრებულად მოქმედებდა. მას რას მიიჩნევს იგი უპირატესად, რას მიიჩნევს წმინდა იოანე ოქროპირი უპირატესად? რაღაც თქმა უნდა სულიერებას ადამიანისა, სათნოებას, სირბილეს ხასიათისა და კეთილშობილებას, ანუ შინაგანაც უცე კეთილშობილი არის ადამიანი. და ამბობს იმას, რომ თვითონ ქორწინება არის საიდუმლო, ამას ჩვენ წმინდა წერილის გვეუბნება, როდესაც ლაპარაკია, ვთქვათ, ეკლესიის შესახებ, ქრისტესა და ეკლესიის დამოკიდებულებაზე, იქვე ლაპარაკი არის ასევე მეუღლეობაზე და ქორწინებაზე და ცოლ-ქმარშორის დამოკიდებულებაზე. ესე საიდუმლო არისო, წმინდა წერილში წერია და ამაზე ოქროპირი ამბობს. რატო არის საიდუმლო? რაში გამოიხატება ეს საიდუმალება, საიდუმლოობა? იმაში, რომ აი ხანდახან ისეც ხდება, რომ ადამიანები, აი ქალი და ვაჟი, რომელსაც ერთმანეთთან დიდი ხნის ურთიერთობა შეიძლება არ აქონდეთ, ნუ ის გულისხმობს ახლა იმ კონკრეტულ შემთხვევას, როდესაც აი ოჯახების ჩარევით ხდებოდა დაქორწინება და შეიძლება განსაკუთრებული ურთიერთობა არ ქონოდათ ქალსა და ვაჟს მანამდე, ხანგრძლივი ურთიერთობას გულისხმობ. ამ დროსო, როდესაც ისინი ქორწინდებიან, ესე იგი აი ქალისთვის ყველაზე მეტად საყვარელი ადამიანი ხდება მეუღლე. ანუ როგორ შეიძლება ეს მოხდესო, თუ კი რაღაცა უფლის განსაკუთრებული კურთხევა არ არის? და მეორე მხრივ კი მშობლებიცო სიხარულით, რომელმაც გაზარდეს შვილიო, რამდენი შრომა დასდეს, ჩადეს ამ შვილის გაზრდაში, ისინი სიხარულით აცხოვებენო შვილსო, აკაცო რომ არ იყოს რაღაც განსაკუთრებული მადლი ღვთისაგან, ესეც არალოგიკური იქნებოდაო. და არა მარტო აცხოვებენო, არამედ მზითვებსაც ატანენო, ისე თავის ქონების ნაწილსაც ატანენო. ეს რაღა თქმა უნდა იმას მიუთითებს, რომ ჯვრისწერა თვითონ არის განსაკუთრებული მადლი. და ძალიან დასანანია ხოლმე, როდესაც ჩვენ ვხედავთ ესეთ მაგალითებს, რომ ადამიანები ქორწინდებიან, მაგრამ ჯვარს არ იწერენ. მართალია ეს ახლა იშვიათია, მაგრამ მაინც ესეთი რამ ხდება. უფრო წინა ეპოქაში იყო, ესე წინა ეპოქებში იყო, როდესაც ჩვენ ვხედავდით ოჯახებს, რომლებიც ჯვრისწერის მადლით არ იყვნენ შეერთებული. ხა თუ ვინმე ყურადღებით მოусმენია ჯვრისწერის ლოცვებისათვის,
იქ ის შეამჩნევს თუ რა საოცარი სიღრმისა და სილამაზის ლოცვები არის ეკლესიის მიერ შერჩეული ჯვრისწერის საიდუმლოს აღსასრულებლად. და რამდენ წყალობას მოიზიდავს სასულიერო პირი ახალდაქორწინებული წყვილისათვის უფლისაგან, რათა ეს ოჯახი იყოს მყარი, ეს ოჯახი იყოს ბედნიერი, ეს ოჯახი იყოს უზრუნველყოფილი როგორც მატერიალურად, ისე სულიერად. ესე იგი, ის ითხოვს უფლისაგან, მღვდელი ითხოვს უფლისაგან, რომ ახალდაქორწინებულები ჰქონდეთ ერთმანეთის სიყვარული, ახალდაქორწინებულებს ჰქონდეთ ერთმანეთის ერთგულება, რომ დაცოლი იყოს საქორწინო სარეცელი ყოველგვარი ღალატისაგან. ესე იგი, რამდენიმე გზის ხდება ამის თხოვა უფლისადმი, რომ ცოლმა და ქმარმა თავი შეიკავოს ყოველგვარი ღალატისაგან და ყოველგვარი ბავშვობისაგან. და ამის გარდა იყოს, მათ ყავდეთ ბავშვები. ესე იგი, ამის თხოვნაც ხდება, რომ აი ყავდეთ მათ, შვილიერება მიეცეთ მათ. მაგრამ მარტო ამით არ კმაყოფილდება ეკლესია. ეკლესია ამავე დროს ამბობს იმასაც, რომ ცხოვს უფალს იმასაც, რომ მატერიალური ისიც ჰქონდეთ, შეწენაც ჰქონდეთ ოჯახს და ჰქონდეთ ის ყველაფერი, რაც საჭიროა ოჯახის არსებობისათვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ლოცვა და მე ვფიქრობ, როდესაც ქორწილია, როდესაც ადამიანები ჯვარს იწერენ, ისინი ძალიან ყურადღებით უნდა უსმენდნენ ამ სიტყვებს, ლოცვის სიტყვებს, რომ ერთი გაიაზრონ, როგორ ილოცებიან ისინი. მეორე მხრივ, იყოფმა ადამიანებმა თავიანთი გულისმიერი ლოცვა, გონებისმიერი ლოცვა შეუერთონ მღვდლის ლოცვასაც. იმიტომ რომ იქ უნდა ლოცულობდეს ყველა. აი ეს ხალხი, ვინც შეკრებილია ქორწილში, ესენი არიან ახლობლები ამ წყვილისა და ბუნებრივია მოსურნენი არიან იმისა, რომ წყვილი იყოს ბედნიერი, მომავალი ოჯახი იყოს ბედნიერი. და თუ კი ეს გსურს, მაშინ პირველ რიგში რა უნდა გავაკეთოს? პირველ რიგში უნდა ვილოცოთ ამ ოჯახის, ახლად შექმნილი ოჯახისთვის. და ამისთვის ყველაზე ხელსაყრელი და მოსახერხებელი დრო არის სწორედ ჯვრისწერის მსვლელობა. იმიტომ რომ ამ დროს გადმოდის მადლი განსაკუთრებული ამ წყვილზე, ამ დროს მღვდელი ლოცულობ ჩვენი ყოფებით ტაძარში, ეკლესიაში, და ჩვენი ლოცვა განსაკუთრებულად შესმენილია ხოლმე ღვთისაგან. ეს იმას არ ნიშნავს, რომ სხვა დროს არ დავლოცოთ ეს წყვილი და სხვა დროს არ ვილოცოთ. არა, რა თქმა უნდა, ყოველთვის უნდა ვილოცოთ, მაგრამ მაშინ განსაკუთრებულად. აი ეს ერთობა, ერთობლივი ლოცვა ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ და მაშინ ეყრება საძირკველი მომავალი ოჯახის ბედნიერებას. ასე რომ მართალია, ქორწილი არის ესეთი დიდი სიხარულის დრო, რაღაც გარკვეული სილაღის მომენტიც არის, ძირითადად ვიცით, რომ ახალგაზრდები ქორწინდებიან და ამიტომ ესეთ რაღაცა გარკვეულ განშვებაც არის ხოლმე ამ დროს, მაგრამ აი ამას ყურადღება მიაქციონ, რომ როცა ტაძარში არიან, ეკლესიაში არიან და ჯვრისწერის საიდუმლო აღსრულდება, რა, მაშინ ის მათაც მთელი სერიოზულობა რომ მოიკრიფონ და იმ მომენტში იყვნენ განსაკუთრებულად მობილიზებული, რათა ილოცონ სასულიერო პირთან ერთად. რას გვეუბნება ჩვენ წმინდა იოანე ოქროპირი და სხვა წმინდა მამები იმასთან დაკავშირებით, თუ როგორი ურთიერთობა, როგორ უნდა შეიქმნას ოჯახი? ახლა ჩვენ უკვე ვთქვით რამოდენიმე წინაპირობა, მაგრამ იმასაც აღნიშნავს წმინდა იოანე ოქროპირი, რომ ყველაფრის გათვალისწინება შეუძლებელია. ანუ რა თქმა უნდა, ადამიანი უნდა დაფიქრდეს, ვინ მოყავს ცოლად ან ვის მიყვება, და შეაფასოს ეს მდგომარეობა. ეს უნდა იყოს ძალიან სერიოზული ჩაფიქრების საგანი. მაგრამ ჩვენ ადამიანები ვარ, ჩვენ არ შეგვიძლია ყველაფერი განსაზღვროთ, ყველაფერს მივხვდეთ წინასწარ, მივხვდეთ ის თუ როგორი იქნება ესა თუ ის ადამიანი ოჯახში, უკვე მაშინ როდესაც გახდება ჩვენი მეუღლე. არის შემთხვევები, როდესაც ადამიანები გარკვეულწილად იცვლებიან, ან შეიძლება არ იცვლებიან, მაგრამ თავიანთი სულის დაფარულ მხარეს გამოაჩენენ ხოლმე, და ზოგჯერ ეს არ თუ ხელსაყრელი, არ თუ მისაღები მხარე არის ხოლმე. ამიტომ აქ არსებობს ერთადერთი რა, ერთადერთი გამოსავალი, რომ თუ კი ვინმე გადაწყვეს ოჯახის შექმნას, თუ კი მშობელი გადაწყვეს იმას, რომ დააქორწინოს თავისი შვილი, უპირველესად მან მთელი გულმოდგინებით უნდა ილოცოს, უნდა ევედროს უფალს, რომ
კარგი მეორე ნახევარი შეურჩიოს თავისშვილს ან თვითონ მას შეხვდეს კარგი მეორე ნახევარი, თუკი ადამიანი თვითონ ლოცულობს თავის მომავალი ბედნიერებისთვის. ხანდახან არის ხოლმე, რომ რაღაცა ერიდებათ ადამიანებს ლოცვა დაქორწინებისთვის. ესე იგი, რაღაცას მორცხობენ ამასთან დაკავშირებით და ფიქრობენ, რომ რაღაცნაირად ეს ამაზე ლოცვა რაღაცნაირად შეიძლება არც იყოს მისაღები. ეს არასწორი აზრი გახავ პირიქით. ცხოვრებაში არის იმდენი, რაც ეს მინდრად მნიშვნელოვანი ნაბიჯი გახლავთ, რომ ამისთვის ძალიან გულმოდგინე ლოცვა გმართებს ჩვენ და სწორედ ამ ლოცვის შედეგი შეიძლება იყოს ის, რომ ბედნიერი და შესაფერისი მეორე ნახევარი შეგვხვდეს ჩვენ. და კიდევ ერთ საკითხს უნდა შევეხოთ ამ შემთხვევაში ოჯახს არ უკავშირდება, მაგრამ ზოგადად ქვეყნის სტაბილურობას უკავშირდება და ქვეყნის სტაბილურობა და ოჯახი ძალიან დაკავშირებული ერთმანეთთან. ამ პოლო პერიოდშიც კვლავ რაღაც გააკვირდა განსაცდელი დაარტყა ჩვენ ქვეყანასთავს გულისხმობ შედაქარჩი მიმდინარე მოვლენებს. ამაზეც რო მცირედ რამდენიმე სიტყვით შევეხოთ ეს პროცესი. დიახ, ეს მოვლენი განსაცდელია. შეიძლება ითქვას, რომ ბოლო წლებში ჩვენ ცხოვრობთ მუდმივ განსაცდელის პირობებში. შეიძლება ითქვას, რომ მე მთელი ბოლო 10 წლეულები თუ ძალიან გავაფართოებთ, მე რა განსაკუთრებით მე-20 საუკუნე, 21 საუკუნე, რას გულისხმობ? ჩვენ გულისხმობ, რომ სისტემატურად კარგავთ ჩვენ ტერიტორიას, სისტემატურად ჩვენი სამშობლოს, ესე იგი, მიწა ხდება, გადადის ხვის ხელში. ეს ძალიან მტკივნეული გახლავთ ახლა თქვენ. ჩვენ უნდა გავიხსენოთ და სულ უნდა გვახსოვდეს, რომ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის წირხვედრი ქვეყნის მიწა არის და უნებრივი ამ მიწის ყოველი გოჯი განსაკუთრებულად მოსაფრთხილებელი უნდა იყოს ჩვენგან. აქედან გამომდინარე ძალიან მტკივნეულია ჩვენთვის, ისედაც პატარა ქვეყანა ვართ, მცირერიცხოვანი ერი ვართ და ყოველი მეტრი მიწა არის ჩვენთვის განსაკუთრებულად ძვირფასი, განსაკუთრებულად მოსაფრთხილებელი. აი შეიძლება ახლა ჩვენ არ მიგვიქცევია ყველაზე, მაგრამ მე-20 საუკუნეს ჩვენ თითქმის ტერიტორიის ნახევარი გვაქვს. მე-20 საუკუნეს გულისხმობ, ახლა სხვა საუკუნეს რო თავი დავანებოთ, იგივე 21-22 წლის ამ მოვლენების დროს საკმაოდ დიდი ტერიტორიები იქნა სწორედ აი ამ ოკუპაციის შედეგად დაკარგული და მეზობელ სახელმწიფოებზე დარიგებული. შემდეგ ამას მოყვა 92-93 წლის ამბები, როდესაც აი სამაჩაბლოში და ქართლისა და აფხაზეთის ტერიტორიები და შემდეგ მოყვა ამას 2008 წლის მოვლენები, როდესაც კიდევ უფრო შორს წავიდა ეს ამბავი და კიდევ უფრო მეტი დავკარგე და ახლა კიდევ თითქოს აი ეს დანაკარგი საკმარისი არ იყოს, კიდე რაღაც ასეულობით მეძე არის ლაპარაკი, ამ საზრის გამოწევაზე არის ლაპარაკი და ხა როგორც უკვე გითხარით, ეს ძალიან დიდი ტკივილია ჩვენთვის, თელიერისათვის, ეკლესიისათვის, ყველა მოწმუნე ადამიანისთვის და რას უნდა აკეთებდეს ამ დროს მოწმუნე ქრისტიანიერი თავის ერი და სამშობლო რო უყვარს ისეთი ხალხი. რა თქმა უნდა, აი ესე დროს რაღაცა ხერხები და საშუალებები არის იმისა, რომ ამას წინ აღუდგეთ, რაღაც ჩვენ ძალებში რაც არის. ეს უნდა მოხდეს შეთანხმებით. პირველ რიგში საჭიროა გაერთიანება, ესე იგი ახმა იმისა, რომ ეს ყველა ქართველისთვის, საქართველოს ყველა მოქალაქისთვის არის ტრაგედია, ტკივილი არის და ვისაც როგორ შეუძლია, ისე უნდა ის უნდა გააკეთოს. ეს რა თქმა უნდა ურთიერთ შეთანხმებით უნდა მოხდეს და იმ ხალხთან შეთანხმებით, რომელიც განსაცვლავს ქვეყნის პოლიტიკას, ხო? მაგრამ შინაგანი მზადყოფნა უნდა კონდეს თითოეულ ქართველს, რომ რაღაცა მაინც გააკეთოს. და რაც სავალია, აი ეს ერთობა, ერთობის დანახვება ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე მოწინააღმდეგისთვის, მწერლისთვის. და კიდევ ერთი რა მომენტია, ხანდახან ადამიანები ამბობს, აი მე რა შემიძლია გავაკეთო ჩემი ერთობის. არა მარტო ამ კონკრეტულ შემთხვევაში ვამბობ ჩვენ. არამედ ზოგადადაც, ახლა ეს რო უჭირს ქვეყანას, უჭირს ხშირად გაგვიგონია, კი მე მინდა რაღაც გავაკეთო, მაგრამ აი რა გავაკეთო? და აი ამასთან დაკავშირებით ჩვენ ყოველას ერთი რამ უნდა უთხრათ და ჩვენ თავსაც კიდევ ერთხელ უნდა შევაგონოთ, რომ ერთი რაც ყოველას შეგვიძლია, ეს არის ლოცვა სამშობლოსათვის. ლოცვაზე ძლიერი არაფერი არ არის. მითუმეტეს, როცა ლაპარაკი ერთობლივ ლოცვაზე, როცა ერთსულოვან ლოცვაზე არის ლაპარაკი, როდესაც ლოცვით ერთიანდება ერი, არა? რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩვენ უნდა აი როცა ქრისტიანი ადამიანი პირველ რიგში უნდა ლოცულობდეს იმისთვის, რომ
აი ეს საშინელება შეწყდეს, ჩვენი მიწების მიწაცება შეწყდეს. დანარჩენი უკვე უფალი გამოაჩენს იმ ხერხებს, საშუალებებს, როგორ უნდა გააკეთოს ეს და ყველას თავის ადგილზე რაც ევალება ის უნდა გააკეთოს ყველა ადამიანს ახლა თავისი მდგომარეობიდან გამომდინარე, ვისაც რა მოვალეობა აკისრია და რაც შეუძლია გააკეთოს, რომ ეს შეწყდეს ან ამას წინა უდგეს, ეს უნდა გააკეთოს და რა თქმა უნდა ეს ძალიან მტკივნეულია და ძიმია, მაგრამ მეთი რამ უნდა ვიცოდეთ, რომ აი პატრიარქმა მათ იქადაგა ამ თემაზე. აი საკვირაო ქადაგებაშიც, საგაზეთო ინტერვიუშიც აღნიშნა, მაგრამ 500 მეტრი ჩვენთვის ძალიან ბევრია საქართველოს. რუსეთს შეიძლება ეს არაფერი არა, მაგრამ ჩვენთვის ძალიან ბევრია ის ამბობდა. და რა თქმა უნდა ეს ყველასთვის ჩვენთვის ძალიან მტკივნეულია. მაგრამ ერთი რამ უნდა გვახსოვდეს, რომ საქართველოს ერთიანობას ვერაფერი ვერ დაარღვევს. ეს არის დროებითი, ასე ვთქვათ, კივილი, დროებითი გამწარება, ასე ვთქვათ, ჩვენი ხალხისა, ჩვენი თანამემამულეებისა. მაგრამ ერთი რამ უნდა ვიცოდეთ, რომ ესე იგი საქართველოს აღიდგენს თავის საზღვრებს. ამაზე რამდენჯერმე მიცქავს, მე და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, წმინდა გაბრიელ აღმსარებელი და სალოსი ამბობდა, რომ საქართველოს რა თქმა უნდა დაიბრუნებს ამ დაკარგულ ჩვენ სამშობლოს ნაწილს და ეს უნდა გვახსოვდეს, მაგრამ ჩვენი მონაწილეობის გარეშე არ დაიბრუნებს, ესეც უნდა ვიცოდეს. ეს საქართველოს ნუ ეგონება რაღაც ისი პასიურობა უდარდელობის მიუხედავად, ეს ასე მოხდება. არა, ეს მოხდება აი ყველას გუდმოდგინე შრომის, ღვაწლის ლოცვის შედეგად. ერთმანინებს რომ მართლაც მალე მოხდეს, მის მოწმინდესობაც ესე აღნიშნა, რომ ჩვენ უნდა გახსოვდეს ეს წუხარება, ჩვენთვის აუცილებლად სიხარული შეიძლება და ინებოს უფალმა რომ ეს ჩვენი სიხარული მალე დადგეს. დიდი მადლობა მამა, სამეთო საუბრისთვის, გესაუბრებით და დეკანოზის ვერ ცხოვრებაზე 9 საათი მოახლო.